ის ფიქრობს, ზრუნავს, იბრწვის, განიცდის, საუბრობს. ის სოციალია და მოქმედებს ადამიანის დახმარებით. სოციალური მუსიკა და მისი მედიატორები მიშა მდინარაძის საავტორო გადაცემაში ბარაკა. საღამშვიდობის ქალბატონებო და ბატონებო, ეთერშია გადაცემა ბარაკა. ტრადიციულად ყოველ შაბათს საღამოს 10 საათზე გნებავთ, 22 საათზე. მე მიშა მდინარაძე ვიწყებ თქვენთვის მუშაობას და გაგაცნობთ იმას, თუ რა ხდება ქართულ მუსიკალურ სამყაროში. სამყაროში, სადაც მე ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ ბოლო პერიოდში არც თუ ისე ბევრი და არც თუ ისე საინტერესო ხდება ჩვენ და სამწუხაროდ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ჩემის აზრით უნდა გაიცნოთ, უნდა იცოდეთ და მათაც გარკვეული ასპარეზი, მათაც საკუთარი აზრის გამოთქვა სჭირდება და ეს მნიშვნელოვანია საერთოდ კომუნიკაციისთვის, იმისთვის, რომ უბრალოდ გავიგოთ რითიც უნდათ. მოქალაქეები, მიუხედავთ იმისა, რომ გაზაფხული პრაქტიკულად არ დადგა და რაღაცნაირად ცოტა გაუგებარ პერიოდში ვცხოვროთ, მეტეოროლოგიურადაც პრაქტიკულად, მაინც მე მინდა გისურვოთ კარგი სასიამოვნო კვირის დასაწყისი და ბევრი წარმატებული საქმე. დღეს ჩემი სტუმარი გახლავთ ირაკლი მენაღარიშვილი, მუსიკოსი, ცოტა უფრო პატარა თაობა ალბათ ჩემზე პატარა. რა იყო თიკო? რამე კითხვა ხო არ გაქვს? არა, კეთილი. და ჩემთვის საღამშვიდობის ირაკლი. გამარჯობა. დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან. იცი რა, ერთ-ერთი მიზეზი შენი მოწვევისა ჩემთვის სწორედ იყო ის, გარკვეულწილად მონიტორინგი შეიძლება ვთქვა ჩემთვის პირადად. მე ძალიან მაინტერესებს რა ხდება თქვენი თაობის მუსიკაში, პრაქტიკულად იმ ადამიანებს, რომლებიც ეხლა უნდა გამოჩნდნენ, ეხლა უნდა დაიწყონ სერიოზულად საკუთარი მუსიკის, ასე ვთქვათ, გაპიარება, გარეკლამება და მუშაობა. რა ხდება შენს თავს? ჩვენს თავს ხდება ის, რაც თქვენს თავს ხდებოდა. ძალიან დიდი არაფერი არ შეცვლილა. ხო არა. ყოველ შემთხვევაში ერთადერთი მე რასაც მივხვდი, იმას მივხვდი, რომ მუსიკა, ვთქვათ, როგორც ხელოვნება, სჭირდება ასევე ძალიან კარგი მენეჯმენტი. აქედან გამომდინარე, მენეჯერებო გთხოვთ, მუმი გაიხედებით მარტო ბანკებისკენ, ჩვენ შემოგხედეთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ თქვენთვის შეიძლება ბევრისთვის ფინანსები ძალიან მნიშვნელოვანია. შესაბამისად, ამ სფეროშიც შესაძლებელია, რომ მოძებნოთ ფინანსები, რათა მერე თვითონ მუსიკოსმა იარსებოს. ყველას დიდი პრობლემა მართლაც ეგ არის, რომ ფინანსების პრობლემა არის. და რატო ხდება ახლა ეს, რომ რატომ არის ფინანსების პრობლემა? იდეაში ჩემი მეგობრებისგან მსმენია, რომ შოუ ბიზნესი არ არსებობს. შოუ ბიზნესი არ იარსებებს. შოუ ბიზნესს ვინ ქმნის, ხო? ქმნის ის ადამიანები, ვისინი ვინც აკეთებს შოუს. ანუ ის მომენტი, რომ თქვათ, ვიღაცა უნდა მოვიდეს, ზოგადად ვამბობ და იმან უნდა გიშველოს, მე ვფიქრობ, ეგ არ არის სწორი მიდგომა. თვითონ მუსიკოსების მხრიდან ვამბობ მე ამას. იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანია ის მომენტი, რომ თვითონ მენეჯმენტი როგორ დაგეგმავთ. ნუ ხშირ შემთხვევაში არ გვაქვს ჩვენ მუსიკოსებს მაგის ძალიან ბევრს, რომ გავაკეთოთ ეს ჩვენი ხარჯებით, რა ჩვენ თვითონ, იმიტომ რომ არ ვართ მენეჯერები. არა, არა ხარ მენეჯერი და მეორეც არის, რომ პრინციპში ვალდებულიც არ ხარ, რომ შენ მოიძებ. არა, მე როგორც მუსიკოსი ძალიან ხშირად მაქხომი ხა ეს პრობლემაზე ჩვენ საუბრობ, იმიტომ რომ მიწევს მენეჯმენტის და მუსიკის ერთად კეთება. ხო, რომელიც არის. ეს სულად შეუძლებელია, იცი, იმიტომ რომ იმდენი რესურსი ჭირდება ორგანიზაციას. მართლა მენეჯმენტი, რასაც ქვია. ნუ ეს არის კოლოსალური ენერგია და მერე მუსიკის შექმნის თუ უკვე ენერგია არ გრჩება. ნამდვილად. ან იქეთ უნდა გადაიტანო მთელი შენი ენერგია და პრაქტიკულად დაუორგანიზებელი. ნებისმიერ შემთხვევაში წამგებიანი საქმეა. კი. იმიტომ რომ ან ერთი გექნება უხარისხო და ან მეორე. ნუ შოუ აღარ არის პრაქტიკულად. კი, ეგრეა, ნამდვილად. ხო და
ანუ იმის თქმა მინდოდა რომ თვითონ შოუ ბიზნესი არ არსებობს, მე არ მინდა რომ ეს დავიჯერო, იმიტომ რომ არ იარსებებს რომ არიყვნენ თქვა ამ ქვეყანაში მუსიკოსები, რომ არიყვნენ აქ თქვა კომპოზიტორები, რომ არიყვნენ ის ხალხი, ვინც რეალურად ქნის მუსიკას. იქა უკაცრავად რომ გაგაცხვეტინე, რას გულისხმობ შოუ ბიზნესში? ეს ძალიან საინტერესოა ჩემთვის. მე ვიცი ერთი ნაწილი საზოგადოების რას ეძახი შოუ ბიზნესს და მე მგონია რომ ის შოუ ბიზნესი ის წყალობით რო არა გვაქვს კიდევ კარგი. აი შენ რა ტიპის შოუზე ლაპარაკობ? მე ვლაპარაკობ აბსოლუტურად არა აქ მაგას მნიშვნელობა თვითონ კონცეფციას შოუსა. თავარი არის ის რომ დაინტერესდეს მსმენელი ან მაყურებელი, მოვიდეს ამაში ბილეთი გადაიხადოს, ბილეთში ფული გადაიხადოს, დაესწროს, დაისვენოს, მოусმინოს, უყუროს და სახში წავიდეს. აი ეს არის ჩემთვის შოუ ბიზნესი რა. შესაბამისად აქედან გამომდინარე მე რე უკვე ეს ბიზნესი ბიზნესად ყალიბდება, მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის რომ საქართველოში მე არ ვიცი, აი ძალიან ცოტა კონცერტი თუ ყოფილა ანშლაგით რა, მისულან და მოусმენიეთ. რატო ხდება ეს არ ვიცი, იმიტომ რომ თქვა რეკლამის ნაკრებობა არ ამგონია, იმიტომ რომ რეალურად აძლევს თქვა საშუალებას რაღაცა გინდ სოციალური ქსელი იქნება, სადაც ყველანი აქტიურად ვართ, იმის საშუალებას რომ შემდე მოვიდეს ინფორმაცია რომ არ ეგეთი ღონისძიება ტარდება. მაგრამ მე რასაც დავაკვირდი, ეს არის ერთი ის, რომ ხალხს ამაში ფულის გადახდა არ უნდა. რაში და აი მე ხო რაღაც ღონისძიებაში რა, ხო. ეს იმიტომ კი არა, რომ მაგასაც იმასაც ვერ ვიტყვირო, თქვა კი, რა თქმა უნდა, მესმის ეს ჩვენი სოციალური პრობლემა, რაც ყველას აგვაქვს და არა მარტო თქვა მუსიკოსებს გასაგებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმას მივხვდი, რომ ამ ხალხს არ უნდათ, უბრალოდ არ უნდათ რომ გადაიხადონ ფული. რატო? იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული დროის განმავლობაში საქართველოში იყო ეგეთი ტენდენცია, რომ აბსოლუტურად ვინც კი ქართველი მუსიკოსები, შემსრულებლები რამეს აკეთებდნენ, ყველაფერს აკეთებდნენ უფასოდ, ანუ ხალხისთვის უფასო იყო რა, კონცერტები იქნებოდა თუ რაღაცა ისეთი ღონისძიება და შესაბამისად ის ხალხის უკვე მიეჩვია, რომ თქვა ვიღაცის კონცერტი, ქართველი მომღერლის კონცერტი უნდა იყოს უფასო მისთვის რა. აი ეგ არის ყველაზე დიდი პრობლემა, რაც ნუ ყოველ შემთხვევაში იყო. და ეხლა აღარ არის. გარდა მაგისა, ქართველები მიჩოვლები არიან იმასაც, რომ მაგალითად ინტერნეტში მუსიკაც მათთვის უნდა იყოს უფასო. კი. ახლა კი დაიწყო თითქოს საავტორო უფლების დაცვის ასოციაციამ ბრძოლა ამასთან, მაგრამ ეს ალბათ დიდი ხანი გასტანს, იმიტომ რომ რეალურად საზოგადოება მიჩვეულია იმას, ყველაფერი დევს უფასოდ. დაწყებული ფილმიდან დამთავრებული მუსიკით და პრაქტიკულად ავტორს სარგებელი აქედან არ უნდა ქონდეს. ეს არის პრაქტიკულად ფუნდამენტში დამღუპველი ამ ბიზნესისთვის, რომ შეუძლებელია სხვანაირად უბრალოდ ვიარსებოთ, არა? მე თან მანდ რა მომენტიც არის რომ ეს უფასოდ რაც დევს იქ ხო მარტო იმაზე არ არის რომ ვთქვათ უფასოდ დევს და მორჩა. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ისიც არის რომ ის უფასოდ დადებული პროდუქტი რეალურად უფრო უხარისხოა ვიდრე ის ნაკიდ პროდუქტთან შედარებით, ბევრად უხარისხო არის რა. ანუ მაგას მე ყოველ შემთხვევაში დიდ ყურადღებას ვაქცევ და როდესაც მინდა ხოლმე ვთქვათ რომ იმის ალბომის მოსმენა უნდა თუ მაქვს იმის საშუალება რომ ვთქვათ ვიყიდო iTunes-იდან და ან დანია პირს ხაშურის რა ალბომები და ყიდულობ და უსმენ და ხარისხიან მუსიკას უსმენ. ნუ ეს ცალკე პრობლემაა, ზოგს შეიძლება ეს ხარისხის არ დაარდებდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის მომენტი რომ ხალხი რეალურად დაინტერესდეს, იმიტომ რომ საქართველოში მართლა არსებობს ძალიან კარგი მუსიკოსი, არაფრად არ ჩამოუვარდება თუ იმ მუსიკოსებს, ვინებიც ჩამოდიან ხოლმე საქართველოში და ატარებენ კონცერტებს, აქ უბრალოდ ჩვენ თუ საუბრობთ ხარისხზე, შესაბამისად ხარისხიც ფინანსებთან არის დაკავშირებული. ჩვენ თუ გვინდა რომ მივიღოთ ის ხარისხი, რაც ვთქვათ, ნებისმიერ საზღვარგარეთ თუ ვართ ნამყოფი რა ვინმე კონცერტზე და მოგწონს ის ხარისხი, თუ უნდა მივიღოთ, გვინდა თუ რომ მივიღოთ, აუცილებელია ამაში ფულის ჩადება. ყოველ შემთხვევაში მე მახსოვდა ადრე არც თუ ისე ძალიან 10 წლის წინ, როდესაც მართლა რეალურად ხალხი დადიოდა იხთიდა კონცერტებში ფულს, ეს იქნებოდა თქვა პოპ მუსიკოსი იქნებოდა თუ ქართველი ნებისმიერი მომღერალი იქნებოდა,
ხალხი იყო. ცხოვრობდნენ ამით ხალხი. კი, რა ცხოვრობდა, მაგრამ მაინც ეს სისტემა თავისთავად ჩემსაზე ჩამოსაყალიბებელია. ჩვენ ამაში ამ თემას დაუბრუნდებით მეორე ბლოკში. ჩემთვის საინტერესოა შენი აზრი იმასთან დაკავშირებით. საერთოდ შენი თაობა რა მუსიკას უსმენს? ხა და აი რა მუსიკაზე შეიძლება გაითვალოს მაგალითად აი მენეჯერი რომ მოვიდეს, რაზე უნდა გათვალოს დღეს საქართველოში? ჩემი აზრით ძანჭრელია ქართული მუსიკალური ასე ვთქვით მსმენელი საზოგადოება, ცოტა გაუგებარიც კი რა მუსიკას უსმენს. აი საინტერესოა შენ თაობაში ეს ყოფილი როგორ არის? დაგველოდეთ, ჩვენ მეორე ბლოკით დავრუნდებით სულ მალე. როცა საუბრობს მუსიკა, მიშა მდინარაძის საავტორო გადაცემა ბარაკა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთა, გეტყვით რომ ეს არის გადაცემა ბარაკა. ჩვენ საუბრობთ მუსიკაზე, იმაზე რა ხდება ქართულ მუსიკაში. ჩემი სტუმარია ირაკლი მენაღარიშვილი. ირაკლი, კიდევ ერთხელ საღამომშვიდობის და ძალიან საინტერესოა დღევანდელი მუსიკალური ტენდენციები დაუშვათ იგივე შენს თაობაში. ადამიანებში, რომლებმაც ახლა პრინციპში რეალურად ჩემის აზრით უნდა მოახდინონ რაღაცნაირად გაცოცხლება, რეანიმაცია შოუ ბიზნესის ან მუსიკალური სამანდამიც არ მიყვარს ეს სიტყვა შოუ ბიზნესი, რა რაღაცა 90-იანების ბნელი პერიოდი მახსენდება ამ სიტყვაზე, არა და თავისთავად არც არაფერი ცუდი ამაში არ არის, მაგრამ ну ай ра ра тенденციებია, რა მუსიკალური გემოვნებებია დღეს საქართველოში? დღეს საქართველოში ღერასაც უსმენ, დავდივარ, ну ხანდახან უბრალოდ მაინტერესებს რას აკეთებენ ქართველი მუსიკოსები. ვერ გეტყვი რომ ყოველს კონცერტზე ვარ ნაყოფი, მაგრამ ну ყოველ შემთხვევაში ვიცი თვალყურს ვადევნებ რა ხდება საქართველოში, კერძო თბილისში. ძალიან პოპულარული არის ელექტრონული მუსიკა, რომელზეც ხალხი დადის და დადის ძალიან ინტენსიურად, თითქმის არ ვიცი არ იქნება არ შაბათი კვირა თქვა ისე არ ჩაივლის რომ ეს ხალხი არ მივიდეს თქვა აი ამ ადგილებში სადაც ელექტრონულ მუსიკას უკრავენ. და სხვადასხვაშორის არიან ელექტრონულ მუსიკაში საქართველოს ძალიან კარგი შემსრულებლები, მე უსმენ მათ და ძალიან მომწონს და ძალიან ბევრი კარგი, ვთქვათ, ღონისძიება ტარდება. ეხლა ხანს ჩატარდა კიდე აქ ამ ტერიტორიაზე კარგი ღონისძიება გიორგის მიუძღვნის ბაკანძის ჩვენს მეგობარს. ანუ ისე თქვა რომ ელექტრონული მუსიკა, ანუ ეს არის ასე თუ ისე უფრო იაფი, ანუ მე ვამბობ ფინანსურად. იმიტომ რომ ერთი არტისტის ჩამოყვანა თქვა საქართველოში ბევრად უფრო თქვა ფინანსურად იაფი ჯდება, ვიდრე თქვა რაღაც ბენდის 4-კაციანი 5-კაციანი ბენდის. შესაბამისად ჩვენ ქართველებს გვჭირს საერთოდ რომ ხო მე რო გამოვიდე თქვა რაღაც მის სახელით რაღაც უცხოელი რაც როჯერ ჩელენჯერი რო ვიყო, ჩემზე მოვლენ. ამ დროს არა იქ თავარი ის არის რომ მე ვარ როჯერი, გაიგე? ირაკლი კი არა, ის ნუ ეს რაღაცა რა გჭირს ვერ ვცდები. ძალიან ხო და ამიტომაც არის ტენდენს ალბათ, იმიტომ რომ ნუ თქვათ გვინდა რომ თქვათ რაღაც მხრივ მიუბაძოთ თუ დავეციოთ იმათ კულტურას. მაგრამ არსებობს კიდე ერთი რაღაცა, რასაც მე შევესწარი ერთ-ერთ ადგილზე, ყავდა ჩამოყანილი თუ არ ვცდები ინგლისელი არტისტი იყო, რომელიც უკრავს ვინილებს, ან ვინილები აქვს თავის კოლექცია აქვს. ამ ბიჭმა მოითხოვა რომ ძალიან მინდაო რომ ვიყიდო ივერიის ვინილიო. და ეხლა მაყიდინოთ სადმე უნდა. ნუ ეს გაოცნა, იმიტომ რომ ეს ბიჭი არის ძალიან რაღაცნაირი, აი ну да ძალიან დაფასებული პიროვნება ჩამოიყანეს ზარზე იმით და მესენი ცოტა ხო ვერ მიხვდნენ ხა რაში იყო საქმე და ნუ აყიდინებს ახიძე შეულებელი ვინი მეც იქ ვარ რა კლუბში ვარ და ამ ბიჭმა დაუკრა ანუ ეს ერთ ნამ სეტში დაუკრა ეს ივერია რა ერთ-ერთი
ძალიან გაუსტა ხალხი, იმიტომ რომ არ მოელოდა, რაღაცა მხრივ მომენტი ჰქონდათ იმისი, რომ გაეცინათ, მაგრამ ვერ გაიცინდნენ, იმიტომ რომ უკრავდა ეს პიროვნება და დაიბნენ ძალიან რა ხდებოდა. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ესე იგი ჩვენი მუსიკა ხო ზოგადად ვამბობ, ერთი იყო ჩამოსული და ძალიან მინდა რომ ამერ იქნა ფოლკ, თქვენი ფოლკლორის ამ დისკი მაყიდინო, თო იმიტომ რომ ეს მიდის ჩადის მე თავის სტუდიაში, ამ ფოლკს აკეთებს, მიქსავს და ასე შემდეგ. ანუ მე რას ვხდები, იცი რომ ხანდახან არის ეგეთი მომენტებიც რა, რომ ჩვენ არ ვაფასებთ ხოლმე ჩვენსას. ესაც გვაქვს ძალიან მაგარი, ვთქვათ, ფოლკი აიღო, პოლიფონიური მუსიკა აიღო, გასაგებია ეს, მეც მომწონს, ვთქვათ, ელექტრონული მუსიკა და მე თვითონ ვაკეთებ და უკრავ კიდევაც, მაგრამ რაღაც ფესვებს გვაქვს მნიშვნელობა, საიდან მოდიხარ, როგორ აკეთებ, რა რა რას. რა თქმა უნდა, ეს ძალიან საინტერესო პირიქით, ძალიან მნიშვნელოვანი ინდივიდუალიზმის თვალსაზრისით. რაც განგასხოს. იცი რა, მე განცდა მაქვს ახლა, რასაც შენყვები და რასაც გისმენ, რომ თითქოს ქართულ მსმენელს ქართველი არტისტის ნდობა აღარ აქვს. ხო, რაღაცა ეგ მომენტი არის. და რა შეიძლება ამის მიზეზი იყოს? შეიძლება იყოს ხარისხი მიზეზი. მიდის ქართველი არტისტის კონცერტზე, იხთის რაღაც თანხას, ვერ იღებს იმ ხარისხს, რაც დაუშვეთ უნდა მსმენელს და მერე უბრალოდ კარგავს ნდობას. თუ ეს მეორეს რო ცოტა ესეთი სნობური დამოკიდებულება, როცა შენი არ გინდა, იმიტომ რომ ამერიკული მოგცონს ყველაფერი, ფრალებს ამერიკული, ნუ დასავლურ. კი, არის, მაგრამ არის ერთის და მეორეც, რა თქმა უნდა, არის ის მომენტი, როდესაც შენ ხარ მუსიკოსი, რა თქმა უნდა, გინდა რომ იყოს ხარისხიანი. და მეც მქონია ძალიან ერთი ორჯერ ვიყავ ესე ქართულ არტისტების კონცერტზე და ძალიან იმედგაცრუებული წამოვედი, იმიტომ რომ არ მივიღე ის, რაც მე მინდოდა და რაღაც მეგონა რომ ეს მათი დამოკიდებულება თავიანთ მუსიკისამებ იყო რაღაცნაირად აი ზერელე რა, და ეს დამოკიდებულება არ მომეწონა და მე უთხარი კიდევაც მათ რომ ეს არ შეიძლება ეგეთი. მithumetes ეს დამოკიდებულება ყოველთვის ჩანს ხოლმე, ამ ზერდამალავ. ვერდამალავ, მართალი ხარ და მეორე მომენტიც არის ეს ნობური, და ეს ნობური მომენტი რა არის, იცი მიშა, რომ ეს იმას ნიშნავს, რომ ანუ არც ის იცი იდეაში რაც შენ მოგწოს და არც ის სადაც ცხოვრობ. ანუ ეს ის მომენტიც არ მომწონს, თქვათ, ადრე რო იყო, ხეს ძალიან სასაცილო არის, მაგრამ ნუ ეს ნუ თქვა რა. თქვათ, ჩემს თაობას დღეს რო არ მოსწონს თქვათ იმ თაობის წარმომადგენლები, რომლებიც თავიანთ ლაპარაკში ურევენ რუსულ სიტყვებს, ზოგადად ვამბობ, მე მინდა გითხრათ, მეგობრებო, თქვენ მოგმართოთ, რომ არც მე არ მომწონს ის საუბარი, რომ თქვენ ურევთ ინგლისურ სიტყვებს, იმიტომ რომ როგორც რო არ აქვს მაგას ნიშნული, ჩვენი ენა გვაქვს, ანუ ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ენა, დამწერლობა და პატივინო ცეთ. და ეს რაღაცა რომ აი ჩვენ გვინდა და მივილტვით და მივდივართ იმისკენ, თქვათ, ევროპული ღირებული, ეს ძალიან კარგია, მეც მაგისკენ მივდივარ. რაღაცა მხრივ კიდევ ვამბობ, რომ ის არტისტები პირიქით დაინტერესდნენ და მოდიან ჩვენსკენ, რომ უფრო ბევრი ინფორმაცია მიიღონ, იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ თქვათ, ყველანაირ მუსიკას, ეს იქნება ჯაზი, როკი იქნება თუ გინდა ელექტრონული მუსიკა, დასაბამი აქვს ფოლკი და ეთნო. შესაბამისად ის ხალხი, ვისაც ამ ფოლკის ნაკლებობა აქვს საკუთარ ქვეყანაში, ეძებენ საქართველოში მაგალითად, იმიტომ რომ გვაქვს საბედნიეროდ მაგის საშუალება, რომ თანაც ჩანაწერებიც არსებობს მაგისიდან. მე უბრალოდ მინდა რომ თქვა, რომ კარგი იქნებოდა ჩვენი ახალგაზრდებისთვის, ჩემი თაობის წარმომადგენლებისთვის, მე თქვა რომ კარგი იქნებოდა მათთვის, რომ მოგესმინა ჩვენი ქართული და შესაბამისად ამას რომ მივიღებთ, ამას რომ გავითავისებთ, მე უფრო ადვილი იქნება თქვა თუ მუსიკაში მოღვაწეობ, მუსიკის გაკეთება და იყოს თქვა რაღაცა მხრივ იმსმენელისთვის, უცხოელი მსმენელისთვის უფრო განსხვავებული, კონდეს შენი რაღაცა ნიშა, თუ როგორ დავარქვა შენი ხელწერა, კონდეს ამ ყველაფერს. იდეაში
ეგ არის მეტი. აი ძალიან საინტერესო თემა შეეხე, მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ მუსიკასთან ეს კავშირში არ არის, მაგრამ მაინც მუსიკაზეც ეს გავლენას ახდენს. კომუნისტების პერიოდში და მანამდეც როცა ქართული გზა რუსეთზე გადიოდა, ძალიან მოდაში იყო რუსიფიკაცია, ენის რუსიფიკაცია, ეხლა ანგლიკანიზაცია ხდება. რა აკლია ქართველს, მითუმეტეს ახალგაზრდებში ეს უფრო მკაფიო ჩანს, ახლა ჩემთაობაში და შენთაობაში კიდე უფრო მკაფიო ჩანს, რამდენი სიტყვა შეიცვალა ინგლისური სიტყვით. კი, შენი თვალსაზრისით რატო ხდება? ჩვენს ენას არ აქვს იმის პრობლემა, რომ რომელიმე სიტყვა გჭირდებოდეს და ის ქართულში არ იყოს, ხო? ფაქტობრივად არ არის ეგეთი. კი, აი გეტყვით ახლა ეგეთ მაგალითები არის ძალიან ბევრი, მაგრამ აი რომელს თქვა, აი ტექნოლოგიურ თქვა ამ განვითარებას მოყვება ხოლმე ეს სიტყვები და ნუ ეს რა თქმა უნდა ბუნებრივი არის, ჩვეულებრივი თქვა, ახლა კომპიუტერს ვეძახით. Ну ეს გასაგებია ეს ამბავი, მაგრამ მიუხედავად მაგისა არის ეგეთი თურქებს აქვთ მაგალითად, თურქები კომპიუტერს არ ეძახიან და აქვთ თავიანთი სიტყვა. Ну შეიძლება ახლა ჩვენს რო რაღაც ეგეთი სიტყვა მოიგონოთ ძალიან სასაცილოდ შეერდეს, მაგრამ არც ვიქნები წინააღმდეგი, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა არ იქნება ხმარებაში ახლა ეს სიტყვები. მაგრამ აი ესეთი სიტყვები, რომლებიც აი მე მივდივარ, მოვდივარ, შაბათკვირა, წვეულება, რატო გადავწყვიტეთ რომ ამ დამაც ივენთი უკეთესია ვიდრე თქვა რაღაცა ვიქო ვიკენდი, არ ხო ვერ ხვდები ხარ რატო მესიჯი, მონიტორინგი, ხო, ნუ რაღაც ეგეთი იმპლემენტაცია და ასე შემდეგ. ხო, ეს რეალურად მუსიკაზეც ახდენს გავლენას, არა? ანუ ეს რაღაცა ესეთი საზოგადოებრივი აქტივობის ისეთი ფორმა, რომელიც უკვე ითვალისწინებს შენი კულტურის, ასე ვთქვათ, არა გახსნას, არამედ დისოციაციას, რაღაცა სხვა კულტურაში ასიმილაციას, რაც ჩემს აზრით არც იმ კულტურას არაფერ შეაჭirdება. ნამდვილად. და ჩვენც ახ არის არ გვიმატებს რეალურად რა ახლა. ის რომ ერთი პერიოდი ვფიქრობდი რომ ზე მოდა შემოვიდა ინგლისურად სიმღერა. სხვა შეიძლება ამას თავისი მიზეზი შეიძლება შესაძლოა კონდეს, იმიტომ რომ ქართული ენა როგორც ჩანს თანამედროვე მუსიკალური ტემპო რითმისთვის მანდამის მორგებული ენა არ არის. ეგრეა. ისევე როგორც ამას ვამბობ 2000 წლიდან როცა მე რადიოში დავიწყე მუშაობა და როცა უსმენდი მაგალითად მოსკოვურ რადიოებს, ხო? ნუ აბსოლუტურად სხვა ტემპო რითმი, ახლა ვიღაცა ეთქო და სხვა დრაივია, ხო? აი, სათხდება ეს ყოფე. მაგრამ ეს გასაგებია, იმიტომ რომ ლოგოსი ასეა მოწყობილი. ქართული არასოდეს არ გამოგდიოდა ძალიან სწრაფ ტემპში გადაცემის საყვანა. მე მიხვდით რომ ეს არის ენის ასეთ კარგა, რომელსაც ვერაფერს ვერ უშვები, ნუ უნდა ასე ვთქვათ მოერგო მის კალაპოს. ასევია სიმღერის დროს. მაგრამ აი მაგალითად საინტერესო ტენდენცია მუსიკაში დასავლელი არტისტების კოპირება. კი. არის ეგეთი. ხო, აი ხა ის შოუები, რომელიც არაერთ ქართულ პოპულარულ არხზე, ტელეარხზე გადის, ეს მუსიკალური შოუები. მე მაგალითად ვფიქრობ, რომ ეს ბავშვები, თინეიჯერები, ახალგაზრდები, ნუ ვინც მღერის იქ, პრაქტიკულად დაღუპულები არიან, იმიტომ რომ მათ არავინ არ ეუბნება, რომ კოპირება ისე შეეზრდება მათ, ასე ვთქვათ, მუსიკალურ მეს, რომ მე ამის გაცალკევების შანსი აღარ არის. რა თქმა უნდა, ეგეგრია. მაგრამ ეს იმიტომ რომ მღერიან თქვა ინგლისურად, ხაი ამ მათ იმღერონ ქართულად, ყოველას ექნება თავისი ინდივიდუალიზმი მაგაში, ალბათ თვითონაც მე ეგრე ვფიქრობ. ქართული გაძლევს იმის საშუალებას, რომ მე იმას კი არავამბობ, რომ მანდაც საერთოდ არ გამოიყენო დასავლური. არა, რა თქმა უნდა. რატომაც არა, მაგრამ რაღაცა ახალი უნდა შექმნა. ახალია, მთავარი არის სიახლე. მთავარი არის ის, რა დაიბადება. რაც უკვე დაბადებულია, იმის ხელმეორე ჩობას აბსოლუტურად მე მგონია აზრს მოკლებულია. კეთილი, მეორე ბლოკიც დასრულდა. თიკო იცინის. ხორდაგიგვიანე.
მოკლედ ევროპული სტანდარტის დაცვით გავდივართ მესამე ბლოკში, დაგიბრუნდებით მალე. როცა საუბრობს მუსიკა. მიშამ დინარაძის საავტორო გადაცემა ბარაკა. ძალიან მიხარია, პატარა ჭრა გქონდა ადამიანებს, ჯერ კიდევ ემახსოვრებათ, რომ ეთერში გადაცემა ბარაკა, ჩვენ საუბრობთ მუსიკაზე. კიდევ ერთი რამ მინდა შეგახსენოთ, ვინც არ იცის კიდევ ერთხელ ვიტყვი, შეიძლება საერთოდ არც მითქოს პრინციპში. ეს ჩვენი ფორმატი არ ითვალისწინებს სატელეფონო ზარებს. სატელეფონო ზარებს პირდაპირ ეთერში, ასე რომ ბოდიში მინდა მოუხადო ყველა მსმენელს, მაგრამ შემდეგი გადაცემიდან შეგვიძლია SMS ფორმატით ვიურთიერთოთ, თუ კითხვა გექნება, შეგიძლიათ გამოგზავნოთ SMS-ით, ასე რომ მომავალ გადაცემიდან ძალიან გამიხარდება, თუ თქვენს კითხვებს SMS-ით გამოგვიგზავნით. იკა, ეხა ჩვენ ვისაუბრეთ პრაქტიკულად ძალიან სწრაფად ძალიან ბევრ ამაზე, მაგრამ იმის გამო, რომ ჩვენი დრო არ არის ულევი, ასე ვთქვით, მაინც კარგია, რომ რაღაცები მოვასწროთ იმის თქმა ყოველ შემთხვევაში, რაც შენთვის როგორც მუსიკოსისთვის მნიშვნელოვანია და რაც გინდა, რომ შენი თაობის მუსიკოსებს, შენი თაობის მსმენელებს უთხრა და მიაწოდო. ასე რომ ჩვენ კიდევ გვაქვს 10 წუთი და აი, თუ კი რამე ისეთი პრობლემა არის თქვენს თაობაში, თქვენს მუსიკალურ, ასე ვთქვით, მისრაფებებში, გაქვს დრო და შეგიძლია საუბრო ამას. მე ცოტა ხნის წინ ვსაუბრობდი წინა ბლოკში, რომ თქვა ეს ინგლისური იქნება თუ სხვა სხვა ენაზე იყო, თქვა ეს პრობლემა არ არის ზოგადად, პრობლემა არის ერთადერთი ის, რომ ჩვენ ხშირ შემთხვევაში არ გვესმის ის ენა, რაზეც ღერიან ხოლმე მომღერლები და ვერ ხდები. მოსახლეობის დიდ პროცენტს ყოველშემთხვევაში არ ესმის, ხო, რა თქმა უნდა. და შესაბამისად ძნელია იმ რაღაც იმ ემოციის რისი თქმაც უნდა მომღერალს, რომ ჩვენამდე მოვიდეს. Ну, მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო პრობლემა არის და მაგეტომაც ხდება ხოლმე ეს. Ну, თვითონ მუსიკოსის პრობლემაც პრობლემა არ არის, პრობლემას არ დავარქმევ. Ну, მესმის მისი, რომ ვთქვათ, ამ ინგლისური ენა თვითონ არის უკვე საერთაშორისო ენა და შეიძლება ძალიან ბევრს გათვლა კონდეს იმაზე, რომ იმის გამო, რომ ვთქვათ, საქართველოს პატარა ბაზარია, გავიდეს ვთქვათ ასპარეზზე, ვთქვათ სხვაგან, სხვაგან მოუსმინო. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში ეგ მოსაზრებები ძაასე. ხო, კი, როგორ არა, კი, კეთებია აბსოლუტურად. ერთი რეალურ პრობლემაზე მინდა ვისაუბრო, რაც ქართულ მუსიკალურ რაღაც ამ ინდუსტრიაში თუ რაღაცაში რაც არის იმაში არის, ეს არის არ ვიცი მე რა ჟანრია ეს, პარტალი როგორც ჯერ ვერ გავიგე, იმიტომ რომ ეს არ არის ფანოღი, იმიტომ რომ ფანოღი საერთოდ სხვა რაღაცას ნიშნავს, ეს სხვა რამე არის, არც პოპ მუსიკა არ არის, საიდან მოტანილი არის საერთოდ ეგეც არ ვიცი, ეგრეთ წოდებული, არ ვიცი, ასე წახიან, არც ვიცი რა. აი რაღაცნაირი, აი მე მაგალითად მაგას ცოტა ისეც აგოთ ფატრულ მუსიკას ვეძახი, იმედი არ მიწყებს არავინ. ყოველ შემთხვევაში იმას რასაც ეძახიან, მას ეს აბსოლუტურად არ არის ქართული მუსიკა. და როდესაც ვამბობთ, რომ ქართული ფოლკი, ხანდახან ზოგს ერევა კიდევაც, რომ ეს ქართულ ფოლკში გადის და რაღაც ფესტივალები იქნება თუ გადაცემები, ამაზე უთმენ საუბარს. მე მაგ ზუსტად აი მუსიკაზე საუბარი, თბილისიდან ბათუმში რომ მიდიხარ სამარშრუტო ტაქსით და იქ რო არის ჩართული მუდამ. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. პრობლემა არის იმიტომ, რომ პირველ რიგში მე მაწუხებს, არ მომწონს. Ну, შეიძლება ეს ჩემი პრობლემა არის, ეგ არ მომწონს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის ტენდენცია, რომ ეს არის ქართული, ეს არ არის ქართული, რა. როგორც არ არის, თქვათ, ქართული სხვა პოპ მუსიკა, დასავლური იქნება თუ აღმოსავლური, ქართული არ არის ყოველ შემთხვევაში. ქართული სხვა არის და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. ეს საიდან მოვიდა, საიდან წამოვიდა საერთოდ აი ეს ტენდენცია და მინდა გითხრათ, რომ საქართველოს მოსახლეობის ალბათ 70% უსმენს ამას. ვითომ საკეიფო მუსიკა არის. მე ძალიან ძნელად
თუ მოუძებნი სადმე რომ ამ მუსიკას რეალურად რა მუსიკაც არის მაგ ქვეყანაში ვინმე кейპობდეს, იმიტომ რომ ეს მუსიკა არის თავიდან ბოლომდე თქვა აზიური, უფრო პოპულარული არის ალბათ თქვა თურქეთში იქნება თუ ირანშიც არ არის ეს პოპულარული თქვა აზერბაიჯანში რო აზიის ქვეყნებში, რომ მუსლიმანურ ქვეყნებში, სადაც ის მომენტი, რასაც ჩვენ кейპს ვეძახით, იქ არ აქვს. ანუ რაღაც ხიმის მუსიკას ეძახიან. და ჩვენთან რატომღაც აი ეს მუსიკა თქვა ქორწილებში იქნება თუ რაღაცა დაბადების დღეებზე უკრავენ ამ მუსიკას და ეს არის ძალიან ცუდი თუ გვაქვს ჩვენ შესანიშნავი თუ მანდამაინც ქართული მოსმენა უნდა ფოლკები, ფოლკ მუსიკა გვაქვს, ესეთი საზეიმო მუსიკები გვაქვს, ესეთი კარგი აბსოლუტურად ვერ შეადარებ მაგას და მე ეს რეალურად მაწუხებს. და მაწუხებს ერთად ის რომ საერთოდ საქართველოში ჩემი აზრი იქნება რომ რაღაცნაირად რომ ჩამოყალიბდეს რაღაცა ორგანიზაცია თუ რაღაც არ ვიცი როგორ შეიძლება დავარკვათ ამას რომელიც თქვათ აი რაღაცა ლიცენზიის გარეშე ვერ გასცემდეს თქვათ მუსიკას პოპულარიზაციას ვერ გაუკეთებდეს რა თვითონ მუსიკოსი ან რაღაცა ხარისხი უნდა იყოს რომ აი ამ ხარისხს თუ არ მიაღწევ ვერ გავავრცელებ თქვათ აი რაღაცა უნდა შევიმუშაოთ იმიტომ რომ ნუ ეს მე უსხრი ჩემთვის ძალიან დიდი პრობლემაა იმიტომ რომ ეს პრობლემა ძალიან დიდი ხანი იდგა ზუსტად მაშინ როცა შენ ასაკში ვიყავი ცოტა უფრო პატარაც ძალიან მტკივნეულად იდგა ჩემს წინ და ძალიან ბევრი მოქვს ამაზე ნაფიქრი საბოლოო ჯამში მივედი იმ დასკვნამდე რა ეს ასეა დემოკრატიულ ქვეყანაში ვერ ჩამოაყალიბებ ცენზორ ორგანიზაციას ერთი ცხრილ და ვერ იტყვი რომ იცი რა ხეთ მე ესე მინდა და შენ არ მოусმინო რა ხო რა თქმა უნდა ამიტომ ყველას აქვს თავისი არჩევანი და ყველა ასე თქვით უფლება მოსილია მოусმინოს იმას რაც მას უნდა და ვერავის აზრის თავისუფლებაში ვერ შეზღუდავს ამიტომ ჩემიც და შენიც დარწმუნებული ვარ ჩვენი ასე თქვით მუსიკალური მისრაფებაც თავისუფლებაა და ამ თავისუფლებაში ცხოვრება. ერთადერთი რაც შესაძლოა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ამერიკაში გნებავს ნებისმიერ დასავლურ ქვეყანაში დარწმუნებული ვარ რომ ყველგან დგას ეს პრობლემა. მაგრამ იქ ბაზარი აძლევს საშუალებას ადამიანის ბაზრის მრავალფეროვნება აძლევს მსმენელს საშუალებას აირჩიოს ის რაც უნდა მას. და შესაბამისად ჩვენც სწორედ ასე უნდა მოვიქცეთ. უნდა როგორმე მოვიზიოთ კარგი მენეჯერები. თუ ასეთები არ არიან, ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო მაინც ეგეთ კულტურის სამინისტრო დაინტერესდეს ამ პრობლემით და რამოდენიმე ადამიან გაუშვან ევროპაში სწორედ არტ მენეჯმენტის კუთხით. მე ვიცი რომ რამოდენიმე ძალიან კარგი სპეციალისტი ამ დარგისზე ყავს. და მათაც შეუძლიათ სხვა შეიძლება ან მასტერ კლასები ან რაღაცა კურსები გააკეთონ ამისი. ჩვენ უნდა შევქმნათ კონკურენტუნარიანი პროდუქტი, რომელიც გაუწევს რეალურ კონკურენციას იმას, რასაც შენ ამბობ. ამის მსმენელი ყოველთვის დარჩება, რა თქმა უნდა. გამორიცხულია რომ ესე არ იყოს, მაგრამ შესაძლოა ბევრი ადამიანი, რომელმაც არ იცის რომ სხვა გემოვნება შესაძლოა მას ჰქონდეს იმის გამო რომ სხვა პროდუქტი არ მოусმენია ხო? და რეალურად არ აგვაქვს არც ერთი მე მგონი პრაქტიკულად ლიცენზირებული საიტი, სადაც ადამიანი შევა და მოძებნის ასე მე მგონი ერთადერთი ბრავისიმოა ახლა რომელიც გააკეთეს, გააკეთა ბატონო ზაზა შენგელიამ და იქ შეიძლება Sony Records-ის და არა მარტო მათი label-ის ქვეშ გამოცემული კომპაქტ-დისკების შეძენა და უშენ და არა მარტო ქართველებისაც, მაგრამ თუ კი ეს არ დაიძრა სისტემურად ეს ყველაფერი, მაშინ დავრჩებით უბრალოდ იქ სადაც ვართ და გემოვნების პრობლემა უბრალოდ გაიზრდება. კი, აქ მე გემოვნებაზე არ მქონდა მიზეზი საუბარი. მე ლაპარაკობ მუსიკაზე, რაც ხარისხზე მაგ ლაპარაკი, რაც სამნიშნულოვანი არის. ხარისხის კონტროლი ზართულია. ხო, მაგას ვამბობ. იმიტომ რომ ხა ფიზიკური პარამეტრებით ვერ დაждები და ვერ ყავა რამდენი დეციბელია ხე ხა. ხო, არა, მესმის. ამასაც ვერ იზამო. რეალურად ეს უნდა იყოს ფიდბექი ქართულად როგორ აი ხო აი ასე დაგვიდა სად
გავიჭედე. აა ეს უნდა იყოს უკუკავშირი. მსმენელსა და მუსიკოს შორის. ანუ ეს არის ის წრე თიკო დავასული აზრს თუ შეიძლება თორე და ეხლავე მოიხსნი ყურსასმენს და გავალ. მადლობთ. აა და ამის გარეშე სხვანაირად წარმოუდგენელი. ანუ ეს არის კონტაქტი, მუდმივი კონტაქტი მსმენელი მუსიკოსი და სწორედ ამ შემთხვევაში აი ამ სისტემის ამოძრავების შემთხვევაში შესაძლოა რაღაცა წინსვლა ქონდეს. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ჩვენთან იყავი, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. თიკო დიდი მადლობა რომ არ გამითიშე პირდაპირ მიკროფონი. შევხვდებით მომავალ შაბათს ღამე მშვიდობის ნახვამდის. როცა საუბრობს მუსიკა. მიშა მდინარაძის საავტორო გადაცემა ბარაკა.